კავკასიის მედია სკოლის სტუდენტური ჟურნალის პრეზენტაცია შატროში გაიმართა. თაობაერთოს 15 ასეკვია სტუდენტების პირველ ნამუშევარს, რომელიც უნივერსიტეტის ლექტორებმა ერთად წარმატებულ პროდუქტად შეაფასეს. ჟურნალი ძირითადად კულტურულ თემატიკაზე ორიენტირებული, თუმცა გათვლილია ყველა გემოვნების მკითხველზე. ძირითადად ჟურნალი არის კულტურულ პროცესებზე, განათლებაზე და ალტერნატიულ რეალობაზე. მკითხველი გაეცნობა საქართველოში მოქმედ მუსიკალურ ჯგუფებს, ასევე შეგიძლიათ იხილოთ ძალიან საინტერესო პროექტი ქუჩის ხელოვნებაზე და კიდევ არის სხვადასხვა ძალიან საინტერესო თემები. სტუდენტური თაობა არის ძალიან ძლიერი უკვე ამ პროფესიაში და მათ შეუძლიათ იმუშაონ უკვე როგორც პროფესიონალებმა ჯერ კიდევ უნივერსიტეტის კედლებში. მე ვარ ძალიან კმაყოფილი და განსაკუთრებულად მიხარია ის, რომ დღეს შემოგვერთნენ აბიტურიენტები, ვისაც უნდათ რომ მომავალში დაეუფლონ პროფესიებს, შემდეგ ჟურნალისტიკას, მედიახელოვნებას, პიარს და მათ ნახეს, რომ ეს შეიძლება მოხდეს უნივერსიტეტში.